Dado, Dado, este Dado. Un ragaz de atâția ani. Vezi, sunt punctualuri adevărate. Gace, gace. Gace, gace, gace. Mă gândeam, mă gândeam. Mă gândeam, mă gândeam. Mă gândeam, mă gândeam. Da, da, da. Televiziunul Da, cum ai văzut? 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 Ai Mie a fost un mineru, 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 Ra are adecvaturia tipi. Ra daci de boda, băușu six sau lau. Ra șuașe, ra daci de boda. Sa prangeci eu, sau lau. Ra daci de boda, eu sau lau. Pulze, ra toga da eu. Au, ra moise, voi ra șuașe, logica s-o ermehte. Ar usmen, di? Ara, meșen muna cu smo usmine. Agar zmao, aha. Cauști. Turkeci, sa prangeci. Anu, e greu. Ești un șado. Uproi, n-a dai, n-a nebatu, am izgam, sau arau, tot ce logic. Ești ghijeda. Ucure, cubazi. Cubazi, iar Adamian, eu merg moral să șed nebula ta în locul. Anu, cubazi, iar Adamian, problema ți-i ți-i rara, istorie, ți-i ți-i teoriulat. Mă gram, am azi practiculat, hașlam izgamu, am bobsul. Anu, ți-i ți-i ro, am uitat gaciun dacă ara coara. Am șeudzlia. Șeudzlia, e cos moral. Es, e seti postala la infuzoria, da, ameba. Moral, ar șeudzlia, moraluri, ar cici se sra. Gaime, oram, tavare, arhis narativ. Ar cici, anu, mistu, se situează raharuhi, ar neri morali șemțuali, ar neri, ar șeudzlia. Nu, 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 ar să vorbim dator tot ce arag. Tavis, tavis. Șalu, ar amișul, jaxeno, ruca, baușu, gardat slili. Ar șeudzlia. Ar შეიძლება გარდაცვლილ ბავშვ დააბრალო ტროლობა. Რა თქმა უნდა. Ar შეიძლება. Ეხა გვარამია წერს იმას, რომ სახელმწიფომ ესო გიჟად გამოაცხადა, როცა თვითონ გამოაცხადეს ტროლად, ხო? კი ბატონო. Შესაბამისად, მე ძალიან მიჭირს რა ამ თემაზე ვაფშე კომენტირება, მითუმეტეს, რომ ჯერველოდებით გამოძიებასთან, ნუ აი ამ რაღაც ვაქანალიაში და ამ ასე სიბინძურეში ვაფშე ვერ ხვდები რა უნდა და შენ გუშინ ხო გქონდა ეს პრეტენზიები და ისინი და აი რამე მოიფიქრე ახალი აუ რა რა სტრატეგია უნდა გქონდეს ამაზე ესე უნდა პროსტა აკომენტა არა შენ გავაკეთეთ ეს გავიდე და ეხლაც მინდა რომ გავიდეს სიუჟეტი სადაც კიდევ ერთხელ ამხილეთ ჩვენი საქმე არ იმხილება ჩვენ კიდევ ერთხელ ამხილეთ არც ნახეთ თორე სიუჟეტი არ გინახავთ მოგეწონება ძალიან სიუჟეტი კიდევ ერთხელ გაუშვებთ ეს არის ნუკის და მარიამის ძალიან მაგარი სიუჟეტი ერთობლივი. ნუკი ბაღდავაძე და მარიამ რატიანის სიუჟეტი, რომელიც არის ძალიან მაგარი. და ორივე სიუჟეტებს აკეთებენ, ეს არის მაგარი და მხილება მთავარი არარსებული ტელევიზიის ბინძური ფეიკისა. მოდით კიდევ ერთხელ ნახოთ ეს სიუჟეტი. Pandemia. Gldanshi napovni gardatsvlili chvili. Politsiam akhalshobili bavshis tsxedari polietilenis parkshi gaakhvia da shemdeg ukve sanagve urnashi gadaakdo. Georgi Shakarashvili da akhla ukve Tamar Bachaliashvili. Tamar Bachaliashvili napovnia utsakme isav bundovanebastan gvaqs da pirvol rikshi es kiberusaptkhobis spetsialistis aghmochenis adgilia. Ararsebobs tema piradi tragedia romelsats natsionalu
ბინძური მოძრაობა და მის დაქვემდებარებაში მყოფი არხები საკუთარი ბინძური მიზნებისთვის არ გამოიყენებენ. ბოლო რამდენიმე თვეა მთავარი არხის ტევეპირველისა თუ ფორმულას მეშვეობით მაყურებელი თვალს სწორედ ტრაგედიათა დამახინჯებული ინტერპრეტაციით გაშუქებას ადევნებს. გამონაკლისი არც 23 წლის გოგონას თამარ ბაჩალიაშვილის გარდაცვალება გამოდგა. Თავარი არხის გუნდმა გუშინ ამ საქმესთან დაკავშირებით არაერთი სამარცხვინო სიცრუე შემოგთავაზა. განვიხილოთ ეს ტყუილები. Პირველი, მთავარი ჟურნალისტმა კომპანია ზეგი, სადაც გარდაცვლილი მუშაობდა, დაუკავშირა რამდენიმე ყოფილი მაღალჩინოსნის სახელს, რომლებიც მათი მტკიცებით ქართული ოცნების მაღალჩინოსნები არიან. კომპანია ზეგი, რომელიც თამარ ბაჩალიაშვილმა გაუჩინარებამდე რამდენიმე დღით ადრე დატოვა 2018 წლიდან ამერიკის მოქალაქეს აბრამ რეინბახის საკუთრებაა. რეინბახს კარგად იცნობენ მსოფლიოში, ის 34 საერთაშორისო კომპანიის მფლობელია და ყველა მათგანის საქმიანობა ბუნდო და საეჭოა. ამერიკელ ბიზნესმენს მჭიდრო საქმიანი ურთიერთობა აქვს ქართულ პარტნიორებთან. საქართველოში მისი მთავარი კომპანიონი ზეგის დამფუძნებელი ნიკოლოზ გეჯაძეა. ასევე ბიზნეს პარტნიორების რიცხვში შედიან ქართული ოცნების ხელისუფლების ყოფილი და მოქმედი მაღალჩინოსნები. დავიწყოთ იმით, რომ არც ერთი მათგანი მართლ პარტიასთან დაკავშირებული არ არის. კომპანია ზეგ, სადაც გარდაცვლილი თამარ ბაჩალიაშვილი მუშაობდა, ეკუთვნის ამერიკის მოქალაქეს აბრაჰამ რაიხბახს. Კომპანია 2015 წელს ნიკოლოზ გეჯაძემ დააფუძნა და შემდეგ აბრაჰამ რაიხბახს გადაუფორმა. ნიკოლოზ გეჯაძისვე დაფუძნებულია შპს BDG Property Management-ი. ეს კომპანიაც ახლა აბრაჰამ რაიხბახს ეკუთვნის. კიდევ ერთი კომპანია BDG Legal-ის 51%-იან წილს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდის მაღალჩინოსანი კონსტანტინე ყიფიანი ფლობს. კონსტანტინე ყიფიანი თავდაცვის ყოფილ მინისტრ დავით კეზერაშვილთან დაახლოებული პირია. Სწორედ ეს კომპანია უწევდა აუდიტორულ მომსახურებას კეზერაშვილის მიერ წარსულში შეძენილ ფირმებსა და კომპანიებს. კონსტანტინე ყიფიანმა კეზერაშვილის განსაკუთრებული ნდობა მაშინ მოიპოვა, როდესაც ყიფიანმა კეზერაშვილისთვის ტელეკომპანია იმედის გასხვისების საკითხის იურიდიული მხარე მოაგვარა. კეზერაშვილის თავდაცვის მინისტრობის პერიოდში კონსტანტინე ყიფიანი იყო სამხედრო პოლიციის საგამოძიებო სამმართველოს უფროსი. ასევე კეზერაშვილის ფინანსური პოლიციის უფროსობის დროს ყიფიანი ფინანსური პოლიციის გამომძიებელიც იყო. Ახლა რაც შეეხება თეიმურაზ პატარიძეს, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი, აჭარის კუდის ყოფილი უფროსი, ფიგურირებს არაერთ საქმეში. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ის ორჯერ დააკავეს სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ბრალდებით. აჭარის კუდის ყოფილი უფროსი დააკავებულია თემურ პატარიძეს ბრალად სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება ედება. თეიმურაზ პატარიძე ფიგურირებს ვატო ყიფიანის შეკვეთილი მკვლელობაში. Lobis sakmešits. Ჩემი ბახოებისა როდის უფროსი სტუდენტის კონსტიტუციური დაგებე მაკაოს თაური და კუდი. Და მე რეკას ეს არა სერიოზული საქმეა. Ვატო ლენია თუ შეიძლება რო ყავს რეკას ეს ჩეშნები მოსმოდების კოშია თუ მოაწერთ ეს ჩეშნები რო დაუბრიგოთ. ნაციონალური მოძრაობის მაღალჩინოსანი თეიმურაზ პატარიძე იმავე შპს BDG-ის დირექტორია, რომელიც თავდაცვის ყოფილი მინისტრის დავით კეზერაშვილთან დაახლოებული პირის კონსტანტინე ყიფიანის ოჯახს ეკუთვნის. Საკუთარი ვარაუდებით და დაუდასტურებელი ინფორმაციებით ნაციონალური მოძრაობის ტელევიზია და ასევე მათი ექსპერტები აკეთებენ დასკვნებს. იმისთვის, რომ მათი ვარაუდები და გამოძიებები დავიჯეროთ, მათი აქტიური მხარდამჭერი, ანალიტიკოსი ქრისტინა ფაშოუ ჩაწერეს. უცნაურია, რომ კომპანია ზეგის მფლობელი ამერიკელი აბრაჰამ რეიხბახია, რომელსაც კავშირი არ აქვს საქართველოსთან. ის ამერიკაში 34 კომპანიას ფლობს. ზოგიერთი აქვს ამსტერდამში, ზოგიერთი ბრიტანეთში. მაგრამ არავინ იცის ზუსტად რა საქმიანობს ეს კომპანიები. მე ვფიქრობ, რომ იქ ირავეს რეგისტრაციის აგენტი, უბრალოდ კომპანიის სახე რომ ყოფილიყო. ვფიქრობ იმასაც, რომ ვიღაც იყენებს ამერიკის მოქალაქეს იმისთვის, რომ დაფაროს რეალური მფლობელი. როგორც ვნახე, ალასანიას დროინდელი მაღალჩინოსნის მფლობელობაშია შენობა, სადაც კომპანია ოპერირებს. პირველ რიგში გეტყვით, რომ ექსპერტ ანალიტიკოსი ნებისმიერ დარგში, ანუ ქრისტინა ფაშოუ, მიხეილ სააკაშვილთან დაახლოებული ადამიანია. Ანუ ნაციონალურმა მოძრაობამ თავისი ნარატივის დასადასტურებლად საკუთარი ინტერესების გამტარებლის კომენტარი მოგვესმენინეს.
Cristina Pashous varaudebi sheurats mqopelia gardatsruli gogonasa da misi ojakhis mimart. Rogorc Pashou atskhadebs Chavchavadzis 15-chi, sadats gardatsruli Tamar Bachaliashvili mushaobda iqo trolebis da botebis karkhana. Me mogisminia isits rom Shalva Ramishulis organizatsia tsiqo am shenobashi zalyan saejqo damtkhoba. Am varaudis dasadasturevlad ki moiqvanes tsarmoudgeneli argumenti rom ak khshirat khedavden akhalgazrdebs romlebsats khelshi laptopebi ejirat. Aseve Chavchavadzis 15-chi მაცხოვრებლებს ეკითხებოდნენ დაუნახავთ თუ არა ამ კორპუსში შალვა რამიშვილი. Ჩვენ ვართ რაღაც 3 წელი. შალვა რამიშვილი არ დამინახავს და რო დამინახა ნამდვილად დაამახსოვრდებოდა. Მოგესალმებით, მეგობრებო, ძალიან გაბრაზებული. შალვა რამიშვილი ტელეკომპანია პოსტივის გენერალური პროდიუსერია. Უკვე რამდენიმე წელია ნაციონალური მოძრაობა მათი მხარდამჭერები თუ მედიები უარგუმენტოდ და უშედეგოდ აცხადებენ, რომ რამიშვილი ბოტების ან ტროლების ქარხანას ხელმძღვანელობს. Ახლა კი თავად გამოიგონეს და დააგენერირეს ახალი ნარატივი, ტყუილი, რომელიც მხოლოდ გარდაცვლილსა და მის ოჯახს შეურაცხყოფს. გაჩნდა ეჭვი, რომ ჩეპესეს ზეგიც ბოტების ქარხნის ერთ-ერთი წარმომადგენლობა იყო. Სავარაუდოდ ტროლების ქარხანა არის ამბობს. წარმოადგენა როგორ? ქრისტინა ფაშაუმ ასევე ისაუბრა კომპანია პოსტივის ამერიკელ მეწილეზე, რომლის სახელიც არ დაუსახელებია. შალვა რამიშვილს პოსტივის ამერიკელი წილის მფლობელი წყავს და ამას საქართველოს ხელისუფლება იყენებს იმისთვის, რომ ამტკიცოს, რომ საქართველოში არის ამერიკული ინვესტიცია. ეს ვითომ და მისტიური ამერიკელი ნუგზარ რუხაძეა, რომელიც პოსტივის 16%-იან წილს ფლობს. რუხაძე 40 წელია ქართულ ჟურნალისტიკაში აქტიურად მოღვაწეობს. ის მართლაც ამერიკის მოქალაქეა. ეს ინფორმაცია კარგად იცის როგორც საზოგადოებამ, ასევე ტელეკომპანიამ თავარმა არხმაც. თუმცა ნუგზა რუხაძის სახელისა და გვარის დასახელების შემთხვევაში ისინი მაყურებელში ვერანაირ ეჭვს ვერ გააჩენდნენ. სწორედ ამიტომ გადაწყვიტეს ამბავი შეეფუთათ როგორც გასაიდუმლოებული და ვითომ და მათ მიერ გამოკვლეული. მოვისმინე, რომ ესე იგი ჩვენს ტელევიზიაზე იყო ლაპარაკი თითქოს ამ თითქოს კი არა ამ ტელევიზიას, რომ ამერიკელი ყავს დამფუძნებელი ერთ-ერთი და ყავს, აბარა მე ვარ ეგ ამერიკელი, მე ამერიკის მოქალაქე ვარ. Მე ამერიკული პასპორტი მაქვს, ანუ ერთი ქვეყნის მოქალაქეობა მაქვს, მაგრამ ვარ ოფიციალური რეზიდენტი საქართველოში. ამერიკის მოქალაქე როგორ გავხდი? 80-იან წლების ბოლო იყო, 90-იან წლებში იწყებოდა საბჭოთა კავშირის ნანგრევებზე, აი ინგრეოდა საბჭოთა კავშირი, უცებ სად იყო და სად არა საქართველოში გაჩნდა ამერიკელები, რომელსაც ტელევიზიასთან ჰქონდათ საქმე და მოხდა ისე, რომ მოიგონეს ასეთი პროექტი შექმნეს ჟურნალისტების გაცვლა. Და ეს იღბლიანი აღმოჩნდა მე, აი ამ ბილბორდს თუ დააკვირდებით, ალ ამერიკაში იყო მოფენილი, გაიგე, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო. იქამდე მივიდა საკმაოდ რეგიონალური ემის მივიღე და რა ვიცი, ლაპარაკი იყო დიდ, ასე ვთქვათ, ჯილდოებზე და პრიზებზე. რაც შეეხება ტელევიზიის დაფუძნებას, ვარ ერთ-ერთი მადგანი, ვინც ეს ტელევიზია დააფუძნა და კაპაციტებით და გულის ასე იგი გულის ძგერით უყურებ, რომ როგორმე წინ წავიდეს, გაიზარდოს ტელევიზიის დამფუძნებლობა, რომ გავშიფროთ, ეს ნიშნავს, რომ ხარ წელის მფლობელი სხვებთან ერთად და ეს ყველაფერი საჯარო რეესტრში დაფიქსირებულია, კაფეო წერია თეთრი ჩავზე და ვისაც უნდა იმას შეუძლია ნახა. ეს პოლიტიკური ბრძოლის ნაწილია, რა თქმა უნდა. არის საქართველოში ძალიან დიდი პოლიტიკური ჯიბრი და შეჯიბრი და ამის ფონზე, რა თქმა უნდა, ჟურნალისტიკა მუშაობს ისე, როგორც მას ევალება, ასე ვთქვათ, მორჩა და გათავდა. Და ხერხები ჟურნალისტური თუ არა ჟურნალისტური, ხომ? იმდენია, რამდენიც გინდა და ვინ როგორ გამოიყენებს ამას. ამჯერად ასე მოხდა, ასე გამოიყენეს. მიჩქმალეს რაღაც ინფორმაციის ნაწილი, წამოწიეს წინ, ინფორმაციის ნაწილი დახიეს უკან. Და შედეგად მიიღეს ის, რომ ვიღაცა მეფიქრა, უი, ამერიკელს დაუმთა და ამერიკელს დაუარსებია თურმე ეს ტელევიზია. 2012 წელს, მას შემდეგ რაც ხელისუფლება შეიცვალა, ნაციონალური მოძრაობა არაერთი ბინძური მეთოდით ცდილობს ხელისუფლებაში დაბრუნებას. ტელეკომპანია პოსტივი ყოველდღიურ რეჟიმში გაჩვენებთ მათ მიერ გაშუქებულ ტყუილებს დასაბუთებულად და არგუმენტირებულად. ნაციონალური მოძრაობა განსაკუთრებით გააქტიურებულია წინა საარჩევნო პერიოდში, თუმცა მათი ყოველი ასეთი არაადამიანური მცდელობა მათთვისვე კრახით სრულდება ხოლმე. ხო, ჩვენ ერთ სიუჟეტი იყო. ბატონო, და კიდევ ერთხელ მინდა იმის დემონსტრირება, რატო არის გეზერა გოიმი
და რატო აგოიმებს მას თავისი ტელევიზიის სტაფი. მაქარაშვილი, გლოვიარი მაქარაშვილი გუში მივარდა. შესუსტა მაქარაშვილი ნაც ბანდერლოგებთან ერთად მივარდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქუჩის გადაკეტვა წამდა ჩვენ ეცადა გადაკეტვას ჩვენი შვილები არ უნდა ყვებოდნენო და ამ შემდეგ ეხა ეს თითქმის პირდაპირ ეთერში გადის გეზერას არხსა და ხა გაუშვა. მქონდა რომ თუ დარეკავდი და არ აიღებდა აქ უნდა დაგეძო თავი. და ეხა თავი რომ დადოს და მე გადმორეკოს. იმ რომ გადმორეკოს მე შენდებ თავი. ის გადმორეკავ შენდებ საბადებს და მე ვიყავ. კაი. ეგ საი ან თუ ეგ თუ იცოდი სამჯერ უნდა გადაატრიალო. ხო იცი სამჯერ? სამჯერ კი არა კაცო, მე ვატრიალებ ამას ესეთ ესეთ. არა. არა, ვიზი აი ნიკაპი ჩამოდე, ნიკაპი ჩამოდე. ვიცი წესებს სული ზაახში. ნიკაპი ჩამოდე და წინ გადააპალეთ, მე კიდე მაგარი ვარ. ჰო, სანკამში თუ აიღებ ბაქტერია არ ეკარება. აა ნაკუთხე. სამჯერ უნდა გადაატრიალო, შეერთი და წინ გადაატრიალო. ერთი? ერთი. ორი და ტრაშ. ასე დეგენერატები. და თავისო გადაცემაში მისულა. ასე დეგენერატები აკეთებენ? რა? ანუ, ოდესაც, არ ვიცი, აქტივისტი გამოდიხარ და უბედურ შემთხვევაზე რეფლექსირებ და საუბრობ, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს ყველაფრის ფასად. გაბრაზებული ხარ და ამას არაფერი მინიმუმ უნდა სიმულირებდე დანაშაულს ანუ უნდა სიმულირებდე გაბრაზებას არა ბიჭო ტელევიზია ანუ არ უნდა მიხვიდე და არ უნდა თამაშობ არა ამ ტელევიზიას აკეთებენ აქტივიზმის მორალი ხო არა ჩამოყალიბებული იდიოტები აკეთებენ ამ ტელევიზიას ვინც არის ხელმძღვანელობაში სამწუხაროდ ჩამოყალიბდნენ როგორც აბსოლუტური უვიცები და იდიოტები ანუ მათ მიაჩნიათ მათ ჯესეთი მაქარაშვილი ის არის ვინც არა მასხარა ჩვეულებრივი ეს ეხა ბუნებრივ გარემოშია ის მოგონილი დაავიწყდა მას რომ არის მებძოლი მარო 20%-იანი სამკლაური ეკეთა ეგატო არ შენიშნა ხო მაგითი დააფიქსირა თავის პოზიცია იცი როგორი შეუსაბამოა დიქოტომია არის ეს ეხლა ეს რომ თავზე რაღაც კაქს რო ისვავს სახეზე და რო იცინის მაინც და იქ გუშინო დარბოდა იმაზე რა ქვია შესუსტან და თავს იკლავდა და აშფოთო ეს არის მაქარაშვილი სინამდვილეში არის მასხარა და ეს ტელევიზიაც მასხრობა არის არ არის ეს არავისთვის არ არის ვერ გძნობენ დროის მომენტს აი ამის პროდიუსერმა არ იცის კი ბატონო აი არ იცის პოლიტიკურად არის კეზერას არ ყავს იქ ერთია რომ მაქარაშვილი ზონდერებიც კი არ აყავს ამას თავარი არხი არ გააკეთებდა გესმის მაგასო მაქარაშვილის პრობლემა ხო ცალკეა რომ თვითონ უნდა იცოდეს რას აკეთებს და რას არა მაგრამ აი ამ განაცემას ხო რა პროდიუსერი მინიმუმ მაგას მაინც უნდა ხვდებოდეს რომ აქტივისტი რომელიც საუბრობს რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს ყველაფრის ფასად და ტრაგედიაზე რეფლექსირებს რა მეორე წამს ნუ არც ერთ შემთხვევაში რაღაცას იმაში ინკიბენკიში და ეგეთ გადაცემაში არ უნდა იღებდეს მონაწილეობას რა კლასობანას არ უნდა თამაშობდეს ტელევიზიას რა ადამიანი მართლა ეგრე რომელსაც არ აქვს აი ეს ხალხი ვინც არის ეს დევდარიანი ეს ის ტიპები არა ამის პროდიუსერი ვინ არის არ ვიცით ხო არა ეს არის დებილობა გესმის დებილობა აი ინფანტილიზმის უკიდროს ეს ტიპები რომლებიც ახლა რაღაც აწუწებენ ამას სახეზე ხო ესენი ხო არ არსებობენ ესენი არიან მსახიობები არ არს ცუდი მსახიობები თან არ არსებული ტიპები ვერ ხვდებიან ჩვენ მიყვარს ჩცდ და ჩვენ არა ესენი ქმნიან მე ჩცდს ცუდი მსახიობებია ყველა არ არის ჩცდში თავარ როლში არ მე მიცილის თქვა მინდა რომ არ შეიძლება ბიჭო ვინც ეს მოიწვია არაფრით იმისთვის უნდა ის უნდა მიხვდარიო ჯერ მანამდე ლაპარაკობდნენ რაღაც მნიშვნელოვან თემებს 100% მაგრამ ეს მცენა ბალახები რა ეს ტიპები უი უი რა კარგია მაგათ ხო პოლიტიკური კონტექსტის განცდა ორი წიგნიც არ აქვს დაკითხული ხო და მე ეგენიდგანან ანუ იდეაში მოდი ეხა ვათამაშოთ და სახეში შევასხათ კაკი ხო და მე ესენი სიმულირებენ იმ სამოქალაქო აქტივიზმს და ხო, აი ეს 20% ოკუპირებულია, ხო, ეს არის. ეს არის მათი ნამდვილი სახე. ანუ ამ ეხა რომ ლაპარაკო, დავამთავრო, მაგრამ ლაპარაკო. ვერც ხვდებიან შეიძლება კეზერა მიხვდეს, არ ვიცი, მაგრამ არის მაგამეთ. მე არ მგონია რომ მიხვდება, არა, ნახე, ამას კიდე თავისი კონცეპტუალური ხაზიც აქვს რა, რომ ერთია რომ ეს აქტივისტები და
რაღაცა ის კლასტერი თვითონ პროფესიონალისტთან ძალიან შორს არის თავის პროდიუსერი დაწყებული და იმით დამთავრებული, მაგრამ აქტივიზმის სახეც დღევანდელ დასავლურ სამყაროში ძახობთ ეგეთი, ანუ კარნავალიზაცია ხდება რა. და რეალურად ჩვენ როდესაც რეკრეაციისთვის ვიკენდზე მიდიოდი სადღაც, ანუ ამ სიურცეს იკავებს აქტივიზმი. ანუ აღონთ აქტივიზმი, რომელიც ეხება რა თქმა უნდა გლობალურ პრობლემებს, ანუ რაცა ვეგან მოდა. სირცხვილე აქციები რატო იყო ყოველდღე დატვირთული მუსიკალური შოუები? ხო, იმიტომ რომ რატო ქონდა ეგ სასცენო რაღაც შოუი? ხო, კი ბატონო. იმიტომ რომ ანუ სხვანაირად იდეით ხალხს ვერთრეულობ. ხო, აბა რა. უკვე ის იყო რომ იქნებ ამის მოსასმენად მაინც მოვიდეს. მაგ იდეა დისკრედიტირებულია ისედაც. ერთი მხრივ აი ეს რაღაცა ნეოლიბერალური ნარატივი და მეორე მხრივ პირდაპირ აფილირებულები პარნაც პარტიულ სახეებთან, ხა დისკრედიტირებულია თვითონ ეს იდეა. მაგრამ მე ვამბობ, რომ აქტივიზმი ერთი მხრივ ზოგადად აი როგორც ახალი დასავლური ტრენდი არის რაღაცა პრობლემების კარნავალიზაცია და შენ როდესაც მაგალითად პარკში გადიხარ, ბარში გადიხარ, პაბში გადიხარ გასართობად, იმის ჩანაცვლება იმ სივრცეს გიუსებს და მაგრამ აქ კიდე ორმაგად უარესი, აი მაგალითად აკუბარდიან ამემართა ის რო არ ერთო გამახსენე გრეტა ტუნბერგი, აუ გრეტა შალვა, გრეტა ტუნბერგს რა მოთხოვეს რა, როდესაც ჩვენ მაგალითად იმგზავრო, ხო, არ უნდა იმგზავრო პირველი კლასის, ხო, როდესაც ჩვენ საუბრობ უსამართლობაზე, როდესაც ჩვენ საუბრობ სოციალურ მოძრაობაზე და ასე შემდეგ, მინიმუმ თვალს უნდა უსწორებდე რაღაც აკითხებს. როდესაც ჩვენ გამოდიხარ ტრაგედიაზე ლაპარაკობ, ხო, და ტრაგედიაზე წუხარ. კი, ლაპარაკო. ამაზე ამხობ, იბრძვი, იმას ამხობ, იმას რა ქვია, ეხა არ მინდა რაღაც შედარების მოყვანა რა, იმიტომ რომ სუ ისინი მახსენდება, რომელიც შეიძლება არ ვიცი, კარგად არ გამოვიდეს კარგად, მაგრამ გვახსოვს ხო ადამიანები, ვინც აპროტესტებდნენ რაღაც კონკრეტულ უსამართლობებს და კონკრეტულ გარდაცვლილ ადამიანებს, ახლა ისინი რომ ისულიყვნენ იმ წუთებში რაღაც გადაცემაში და კლასობანა ეთამაშათ, ხო? დაჩი საგურია. ხო, რავი, ხო. დაჩი საგურია, რომ ისეთ ადჯერიშდა ციხეში. ხო. და მისულიყო და სახეზე კრემი წაეს. და კლასობანა ეთამაშა. კლასობანა ეთა კლასობა, ხო. ხო, რაღაც. ხო და ეგ არის რა, ეგ არის აქტივიზმი, ანუ დასალური ტრენდს კიდე უფრო იქ რაც ყველაზე ცუდი შეიძლება მოძებნო. დაჩი საგურიასთვის ეგ იქნებოდა შეუძლებელი, იმიტომ რომ ის რეალურად განიცდიდა იმ პრობლემებს, რომელსაც აპროტესტებდა. ანუ ის იყო მის ყოველდღიურობის ნაწილი, მისი რეალური საზრუნავი და თავარი განს. ამისთვის ეს არის პროფესიის ნაწილი. ანუ ეს საჯარო სივრცეში როგორ ფიქსირდება? რომ არის აქტივისტი. მორჩა, ანუ მისი პროფესია არის, რომ იყოს აქტივისტი. რომ იყოს, გავიდეს ქუჩაში, თქვას, რომ ეს ხელისუფლება არის ტოტალიტარული. ხო და მე რა თქმა უნდა წავა და იმხიარულებს, იმიტომ რომ არ არეცვლება ემოციური მდგომარეობა, არეცვლება სამყაროსად მიმართება, ანუ არაფერი არიცვლება მისთვის. სხვა შორის ისიც მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ გუშინ ითქვა ამ ეთერში, რომ წინა საარჩევნოდ ესე იგი ხდება რაღაც თემების დამუშავება, ყველანაირი ტრაგედიის ინსტრუმენტალიზაცია, რომელსაც მთავარი არხი და ნაციონალური მოძრაობა თავის თავზე აიღებს. იტყვის, რომ ყველა ტრაგედია აბსოლუტურად არის და შეგვიძლია დაუკავშიროთ ქართულ ოცნებას და მართველ ძალას, შეიძლება ავტოკატასტროფაც კი ამ ხაზში გაატარონ, მაგრამ ამავე დროს ახალი ნარატივიც მზადდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კოვიდის მდგომარეობა არ შეცვლილა სოფლიოში და პირიქით ბოლო დღეები იყო, როცა ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაფიქსირდა, ჩვენთანაც მეტნაკლებად კარგი გარემოა, თუმცა არის საფრთხე მეორე ტალღისა. შესაბამისად მზადდება ისევ ახალი ნარატივი ამისთვისაც მოსამზადებელი, რომ თუ კოვიდის მეორე ტალღა დაიწყო, რა ხდება, რომ ექიმებმა, აი ამ დამსახურებულმა ექიმებმა, რომლებზეც არ ვიცი BBC-მ დაწერა, რომ სამი მუშკეტერო, რომლებმაც გადაგვარჩინეს რა ქვეყანა, მართლა გადაარჩინეს დახურვას და გაქრობას. ამ ექიმებზე მზადდება, რომ ესენი არიან ბიზნეს ექიმები, ესენი ქართული ოცნების ექიმები და каранტინი და ზოგადად კოვიდი მოგონილი მეორე ტალღა მოგონილი იქნება. ანუ ეს რა ხდება რა? 2020 წელია ჩვენთან, ამ საბჭოთა კავშირი დაიშალა. ღია ვართ სამყაროსადმი, მაგრამ ინფორმაცია, ანუ სოფლიოზე უფრო ნაკლები გვაქვს ინფორმაცია ვიდრე ადრე მე მგონი. ანუ ესე ხდება რა, იმ არხებიდან ჩვეულებრივად იტყუებია რომ კოვიდი მორჩაო რა. ხო? ეგრე გამოდის. ისინი იტყვებიან რომ კოვიდი კი არ მორჩა. გახსენით საზღვრები რომ ჩერგოლეიშვილი წავიდეს ინგლისში. დაახლოებით ეგეთ არ გუბაზმა ხო ეგ ნარატივი გაუშვა რომ ეს ექიმები ტყუილს ჩავაგდა რა ჯგუფში და ნახე გაუშვი.
E narrativi, Schengonia, imisia, gubadis. Radio Taus Pleba. Radio Taus Pleba, ho, ai magari ga ixene. Da, era stamokhna, da, era. Ოცნების ექიმები, რა. ოცნების ექიმები. Ma discreditirebeli, ma. Anu meore talga, tu rame mkhriv shegvekho da neta ar moxtes ase. Rame mkhriv tu shegvekho, mtavari arxis da natsovo mozraobs mishas narativi ikneba, ro es ari mogonili, archevnebs ageps. Martoli zala de magito ce rămâne. Am ușat. Cu el, Hipocrate spice că era gata de ugh, da? Bizina spice. Dar ahla ruabi reptise, vitom covid și emotri aleba, zuera un ergimotsme, tram de niar, dava de burle. Aha, mă umate, scip, stre, sucue. Ei, hed zakaz, bizina zakaz. Da, și de vreme. Da, ahar dacă murcile, ba, halhi, ama și ucue. Intru, ahar gendobia, nimitor. Cu el, arahar, Hipocrate se chimebe. Cu el, hard bizina, helis bicebe. Ginda, ghețchinot, ginda, isaknat. Cu ea nici mogalate e bihar. Ragindoda, ti croafă, ti bandite, ta ragindoda. Es, ca să gebi amam, ho, tuitru, moralici, sa, ma nu știu ce nebulat, hașlam, zgamot, cu a... Mengoni gamu, a fost pikidan. Kubobotami, ho, arista. Pizinam, gamu, a fost, ta visi imina, dendroparkita. Kubobotami. Mengoni, hairi gamuča. Cu anu, însăt cu atra gubazi uteos, patron gubazi uteos, se gicam care elizez, certuadzez, imnadzez, izugbaiaz. Am halx, ra, adam iene maromle, mat, aruci, tvilisis dinamom romoi, got hasemis tasierti, eg guaxos, ibisis azrit, sam mușketers. Da, martva, egeti arco pe aru, uket gama ucitit, vidre, Britaneti, Italia, da, rau, America. Cacilebit, uket, da, e șezlo, am halhma, da, am halh suteus, gubazi, șalua Natelașvili, guaramia, mișa Saakašvili, radio, tau, supleba, magari, tau, anu, unda, memgoni, eseti martivi, arcevani, arasode sarkopiva. Are, gicijan, ca, memgoni, plebi, are, a, halhistui, eseti martivi, arcevani, arasode sarkopiva. Magito guanangis, magito miwarden, esro, ragața saheze i svaus. Ragața Gaurko, Makarašvili, Niutiareba, Shakarašvili, Roicin, Makarašvili, Makarašvili, ho. Magito Miwarda, Ikra, Kuši. Shakarašvili, Sakmezec. Ise midis, Kamodzieba, ro. Midis, ra, Kargat, ra. Shakarašvili, Sakme, ho, agar uxse nebiet. Shakarašvili, Sakme, agar, ra, ez gogo. Rato, agar, am gogostan. Ak uketesi izda inahe. Am gogost, ra, Čeheba. Inzuri manipulaciebi, inultan, dakavširebit, roca, šuktar, mamaz, ragaceb, zekitxebi, jazvov. A, nu, egrac. Egeg, zvarska da sule. Meri, agac, shvili hedit, sasakhlis, motana, šoblis. Da, pixireba, în momentul în care șulis gardațoale, ba șeitro. Anu, ara, ai, ai. Ragat, ahali standard, ai romelit, am opozițiur medie, acute se. Medie, ara, e. Ho, ra, opozițiur, varuit, ara. Opozițiur organoem. Ho, opozițiur organoem. Anu, eg, eg, standard, ira, ahali standard, ira, znam, cu interes, anu, tragedie, rogonul nagaș. Păi, zare, ovel mhrumiu rebeli, ho. Da, am zis, albat, cu elat, am hdeba. Ano, absolut urat cu el ara. SS, rari. Picio, ho, arșeil, ara. Arșeil, ara. Ac, im tot chiar arum, me, omra, virame. Schacior, tu arșeil, da, ubrale, virame. Ce mi mice beba? Ce mi mice beba? Am sacmeze, ai. Zhuarz gadasuli, virișul obari. Aba. Zhuarz gadasuli, ubrale, tra. Aba. Dar mă uitgine, rogul tenia, asta, asta. Dar nu se cuerc tenia, nici se gahse ne vei. Ara! Care da, n-ai bare mesec, cu atore, ha, rames rog tenia. Ara, ești marazmaticos, ești postala, ești. Ho, schoana iradit, ho, ara, ara, schoana. Da, uita cu bardia, ho. Uita, ce ori, zic. Ara, ar fi. Da, ești hșira, domnul. Ho, iman, la un tower de ragață, mă uismin, în modi meu, nu ca ubero, ikne, bora, am tower de. Ara, imas morali, ara. Adn, ariți, srari, morali. Ara. Șete nu are raro, activura droga jgărte se snarativi. Acum ubralo dari, natkua miro, se ghi, bare mai trolep. Uac, sașoale. Trolep, tam ina sau țirdeba, modi hașa. Trolep, ați ruba borale, bine, s-a zodos. Aba? Eterina. Trolep, ați ca să-i siuje, ci aritmo sa zreba, roi, gari trolep.
Da, vina, turme nacebisari firma. Anu nacebistrolebi, da. Anu firma ho nahet. Nacebisari, ho. Anu. Dokumentirebulat, ho. Nacebis firmas kaustrolebi, ikibator. Au me mumbezda ra, anu es argumentebi da. Mumbezda tavis partneba. Ara, argumentebi mumbezda, tko zoga imdenat natelia, ho. Anu siužeti ho iqo, gatso. Sadats deci, mesi, si užete arm, când ne-am dat imara magma sarleps, calke gauecani, da, e geniu, e ceva. Quella periari documentire buat, ho, iknat, comida. Da, magari, americani smo calaki, auto, anu, ruseti smo calaki, anu, guaram je sroka, spadzelniki, nakopia sšvin, ruseti smo calaki, rogau da. E mosul, e problema, arari, Cristina pușaus. Arăvistuiți arăris, ca să spunem. Și el va uita să se bosto, și el va uita să se bosto, mara, ca să am chela stagiac, media și mușa obista. Ibaton. Plops. Am tu. Ia uita, gada ce mi-a bici, uentan. Ure, rogort quest, iura. Rogort quest, cert quest, uita să se ahe da guari, romel sa e ciuao. Dar meri amas muacoles, i se gada abes. Ro, ma urebel, nu mă saric, vitareba, ma urebel, ma șilba, ipicros, ro, eset, pastam noi tipie, eset sa e ciuao tipie. Pec ide, ertiragat, scuatra. Ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკებთ თავარი არხის ფეიკებზე, ხო? რამდენჯერ. ბევრი ფეიკი რაღაც სამხრივ მაინც იყო ხოლმე კავშირში. აი რაღაც პატარა ლინკი იყო, აი ხო გახსოვს ის რო გააკეთეს, მაგალითად ივანიშვილი ცას კეტავს. Ანუ რაღაცაზე დაყნობით გააკეთეს, ხო? ის რო თქოს მკვლელობა მოხდა რომლის მფლობელიც იყო ივანიშვილის ძმა იმ შენობის. Da, ik mitobul shenobaze. Arde is shenoba ar qopila, mara gverdze shenoba iqo. Ragatsebi titkos sapudzveli isetia da mere abaven am tqvils. Da am shemtkhovashi ra shuashi. Am shemtkhovashi, kho ai zguis napiri gadmo ak biznes, kho zan magari feiki iqo. Anu zan sigije, mara es kide upro metat sigije, imtoro ai daakhlobit igivea, ekha gasos shenze ro gavrtsel da ragats prosta khumrobit. Ragat, nimeni, fantasy, da, sami se fantastic, zgubi, pul. Ai, da, hloj, da, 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 puli moteha, moscovši, odvragat. Moscovši, da, opiha. Hoda, ai. Ar uigat sam da, cera humro bitra, da, es uigat te bilma saura od liberala Givčelma Baušovma, rol, čem ze, arani, kargi, zanom od genis, gaurcel, rogor, spakti. Hoda, jeste ti. Ho, rai, tavara hrs, quella fake, roșie, criba, nu e sisetia, rai. Amorceul. E, mi toro. Ce, reclama în ahod, da, mere da, vrunde. Tava reclama ca uida.
გამოქვეყნდა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ დასკვნა, წინასწარი დასკვნა გოგონას ექსპერტიზისა, ეს კარმუშინა თუ ვიღაცა რო არის. Empatia, empatia ხო მაგარი ის არის. Empatia არის ნაცების გულშემატკივარი ქალია ეგ მაგის უფროსი და არის ფსიქიატრი. Da, e teneba, e xas, mă gândesc, adgili arari. Da, caus, e xas, ca sa o țari carmușina. Romelic mișistia, mișa sa ke vzgi. Este ghidi, ho, ins. Ghidi, ho, da, nu ai. Da, țari, s-ar arăta, hilul tramul de azeneba, iar aginșneba, tulebi tramul de azeneba, argamolul de azeneba, s-ar arăta, s-ar arăta, s-ar arăta, iar aginșneba, da, asta varia, sectorul este gandazmuba, sami hutit, iano, ideea și ce s-ar arăta, ოჯახმარო განგაში ატეხა ეს გოგონა სამწუხაროდ უკვე გარდაცვლილი იყო ან ცოტა შემდეგ მოხდა ეს ამბავი და ძალიან ტრაგიკული შემთხვევაა რა თქმა უნდა გამოსაძიებელია და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამბობს არც ერთი ვერსია არ არის უარყოფილი ამ ეტაპზე თუმცა მე არ გონია რომ ძალიან გაართულდეს ამ საქმის გამოძიება იმიტომ რომ ბევრი რამ არის უკვე ცნობილი და უბრალოდ დასკვნა საჭირო და ნუ ეს კიდევ ერთი ნათელი მაგალითია იმ ამაზრზენი ქმედებისა, რასაც ადგილი ჰქონდა ნაც მედიის, ეგრეთ წოდებული ნაც მედიის მიერ. ჩვენ თვალწინა იშლება ტაქტიკა ახალი, როდესაც ნებისმიერ ტრაგიკულ შემთხვევას გამოიყენებენ წინა საარჩევნო საპირაბავენ, რომ ეს უნდა დაილინკოს, ანუ ყველა გზა უნდა მივიდეს. Ანუ უყურე როგორ რაღაცა რომ მოხდება პირველივე დღეს რომ გახსნას გამოძიება. ეგრევე დაიწყება ის რომ ეს არის ტყუილი ვერსია და ეხა ჩვენ დავიწყებთ რეალურ გამოძიებას. ხო, მაგრამ ეს ერთი, ანუ ჩვენ კიდე უკეთ უნდა გავუკეთოთ დეკოდინგი, ანუ ესე იგი ერთი ხაზი წინა საარჩევნო პროპაგანდისა იქნება ის რომ ყოველ ტრაგედიას გამოიყენებენ სათავისოდ და შესაბამისად ყველა გზა იმ ტრაგედიის ამოხსნისა მიმართავრობამდე და მეორე კოვიდის შემთხვევაში ისინი თქვენ რომ ეს კოვიდი არის ხელოვნურად შემოგდებული თუ რა კიდე ბიჭო რა გაუწყალე ამ კოვიდს არა ნუ საუბრობ რა გაუწყალე არა პანდემია იგივენაირად არის ახლა სოფლიოში და ბოლო 4 დღეში დაფიქსირდა ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ვიდრე აქამდე იყო ჩვენთანაც 24 ახალი ინფიცირებული იყო გუშინ და ნუ ახლა თავი ხوار უნდა მოვიტყუოთ არის რეალური საფრთხე და ხალხსაც ასევე მოუწოდოთ რომ სასტერილიზაციო სანიტაიზერები ისევ აქტუალურია და პირბადეები და ყველა ის რეგულაცია რაც არის დარჩენილი აუცილებლად დღეს პირველად ცხოვრებაში რა პირველად პანდემიის პერიოდში დამრჩა სანიტაიზერის ახლში მართლა აუ ვარ ისე გამოსული და ხარ თვითონ შიშველი ხო დაუცველი სრულად. Toto. Მე ისე ვისრას მოუწოდებ, არ დამაქვს sanitizer, მაგრამ ეხა უნდა დავიწყო ხელახლა გამოყენება. აა პირბადე მაქვს ამ. არაფერი sanitizer-ს არაფერი არ შვენის. ხელებს ვიბანო. Sanitizer-ს არაფერი არ არის. ხელებს ვიბანო. სადარბაზო გამოდიოდი, კარი გავაღილაქს დავაჭირა და ის თითი სანამ მოვიდოდით ხელზე. Შენ როგორ ფიქრობ ჟურნალისტებმა? Normalurma khakhma jurnalistava ki adamianeba romlis am sferoshi mushaven ar unda amoigon khma amis tsinamde rats xteba ki da kho amoiges me unakheb bo ragatsa toali moukari sazogadeobarma mauzqebelma gaaketa rogor unda iqos a eseti tipis tragediebes gashukebis standardi tu ar xtebi ra sazogadeobda is saintereso ikneba me mgoni imtoro is ara ara angazhirebuli itsi am standardis datsesebas ar shirdeba ცოდნა. უბრალოდ ადამიანი უნდა. შენით უნდა ხდება სენსი. სვავი არ უნდა იყოს. სენსი უნდა ქონდეს, რომ შულკდან მამას ყინულზე არ უნდა ჩააცივდე და აი რაღაცა სიგიჟეები არ უნდა ალაპარაკო რა. და როცა სასახლე გადმოაქვს, როცა და დეტალებზე არ უნდა ილაპარაკო და არ უნდა აღწერო გვამი და რაღაცეები რა. აუ გამეორებას არ მინდა მე და ჰო, ნუ არ შეიძლება, არა. Adamiani unda iqo da ara adamiani ar unda iqo. Me svatchoris aromdgenia natsebi ra psikhologiur stresshi arian ai am televizievshi. Egre tsodebul televizievshi momshavi tipebi. Rogor qavt mat piradi psikhologebi, psikhiatrebi, rogor datsvit, rogor dadian. Me es qolaperi, es koshmaria, itsi? Tan rogori tema, itsi? Kho simartles
emsahurebian khalks kho unda uqvardes. Kho da egare, ram tavari paradoksi ro opozitsiouri zalis zarmodgeneli, rodesats dadis datsvit gamartlebuli im shemtkhovashi tu is sakhmtsipos ganelis raime tavdasqmas da. Opozitsioneri romelits თავის ხალხისგან იცავს თავს. ანუ ოპოზიციის პირველი ამოცანაა, რომ ხალხის რეპრეზენტატორი იყოს, ანუ ხალხს წარმოადგენდეს. ხო და ეგ პარადოქსია, კი? ამიტომაც ვამბობთ, რომ აი ამ რაღაც ჩვენი ავთენტური კულტურული კოდის წარმომადგენლები არ არიან. შესაბამისად, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ რამე კონკრეტულზე კი არ არის საუბარი, ეს არის, რომ აი რა ვთქვი, რაღაცა სექტანტური მიმართება აქვს, რაღაც რწმენა აქვს, რომელიც ეუბნება, რომ ყველაფრის მიუხედავად ისე უნდა იყოს, როგორც თვითონ გონია. ხო და აი ხა მაგალითად აი ჩერგოლეიშვილის მიმართება, ეხლა რა თქმა უნდა ის არ დადის დაცვით, მაგრამ თვითონ აი მიმართება როგორი აქვს რა სამყაროსთან, როგორ ნუ ის არის, როგორ ლაპარაკობს, წარმოდგენ და მათი გიგაბოკერიას უნდათ. ხო, ხო. გიგაბოკერიას რომელიც იძახის, რომ უბრალოდ მასზე იძახიან, რომ ის არ არის ადგილობრივი პოლიტიკოსი და იმდენად ცუდი რეიტინგი აქვს. მაგას ჩერგო ამბობს, კაცო, თვითონ. იმდენად ცუდი რეიტინგი აქვს, რომ მის გამოსწორებაზე ძალწმენდის დახარჯვა არ უნდა. ხო, პოლიტიკოსზე თავისმა მეუღლემ, რომელიც ასევე ჩართულია პოლიტიკურ აქტივობაში, რა თქვა, რატო უნდა იყოს პოპულარული, ანუ არჩეულ ადამიანზე ლაპარაკობს. პარლამენტის წევრზე. პარლამენტის, ანუ ამაზე ლაპარაკობს, რატო უნდა იყოს ქართველი ხალხის პოპულარული, მას შეუძლია საერთაშორისო ორგანიზაციებს რაღაცებს დასავლეთზე ლაპარაკოს. ანუ აქ რატო უნდა დახარჯოს? ანუ ის ძალისხმევა, რომელიც მამდა დახარჯოს აქ რეიტინგის ასამაღლებლად, უნდა რომ მიმართოს უცხოელებთან კონტაქტების გასაუმჯობესებლად, გაცნობთ ბევრად ის, ანუ კოლონიალიზმი რა ხო, ხო არაფერი არ რავი. იქ არის ლეგიტიმაცია, ხო? ანუ ხალხი უფლებას ის ხალხი არ გაძლევს, ხო, რომ მართო ის გაძლევს. და ეგ ეგრეც რო იყოს, ეს ხო არ უნდა თქვა. ეს არ უნდა თქვა, რა თქმა უნდა, პირიქით. პირიქით, ეგრეც რო იყოს, არ უნდა თქვა. ხო, ნუ ძალა. და ნუ აი ეს ძალაა რა და ყველაზე კარგად ამას კიდე ის გამოხატავს ზურაბ რატო ამბობ. ზურაბიშვილი კი არა და ბერძენიშვილის სტატუსი. ხო, რო თქვენ არიცით რო ხმა უნდა მოგწოთო შეგა. ანუ ვერ მოვიგებთო ვერასდროსო, იმიტომ რომ ხალხი ხმას არ მოგწონს, მაგრამ მაინც ჩვენ უნდა მოვიგოთო რა, მორალი ეგეთი იყო. შენ რას ფიქრო, გაგძლდება ეს? კი, ჩვენზე, ჩვენზე. ჩვენზეც? ჩვენზე რატო არ გაგძლდება ვითომ? ჩვენ ხო ვითხოვდით? ჩვენ ხო ერთადერთი მედია, ანუ ერთადერთი ტელევიზია ვართ, ტელევიზია ერთადერთი ვართ, რომელიც ესე აქტიურად. იმედი. არა, არა. იმედიაში ახლა ჩვენ პირველები. როგორ არა, იმედიაში ჩვენ პირველები. კი, მაგრამ იმედიც ხო ჩართულია თქო, კაცო. ჩვენ ვაკეთებთ რეპორტაჟებს რაღაცებს იმედისთვის და იმედიც ჩართულია. ანუ უყურე როგორი ამბავი, იცი, ჩვენ ვართ. ცალსახად არის ჩართული. ჩვენ ვართ Tyson Fury მედიაში და იმედი არ Floyd Mayweather-ი და ჩვენ ვიგებთ ამ შემთხვევაში ჯერჯერობით. ერთმანეთს არ უპირისპირდებით, მაგრამ რანკინგში ჩვენ უფრო მაგარი დაახლოებით. უკეთესი დარტყმა. და მაგარი გამარჯვება. მარჯვენა ჰუკი ჩვენი უკეთესია რა. ჩვენი მეგობარი ტელევიზია. ო, რა თქმა უნდა, უბრალოდ მე იმასაც ვამ ხილების საკითხში. ამ მიმართებაში, მადამი, ნებაში, რომ ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის დეკონსტრუქცია მოახდინონ. მე მგონია, რომ ცალსახა არის რა ჩვენ. არა, ეგ რა დიდი როლი მიგვიძლევა. მაგიტომ არ შეწყდება მეთქი ჩვენს და კიდე უფრო შეიძლება სხვა რაღაცებიც მოგვაქვს. ზუსტად მედია საშუალება, მაგრამ პოზიტივი არის მეტამედია. აი მედიის დამკვირვებელი რა, ვოჩმენები. ეგ ნახე როგორ სიტყვები არ ახუნა. აი მაგას ამბობს. ზუსტად მაგას ამბობს რა. ანუ ვოჩმენია რა, რეალურად. ანუ როგორც ფილოსოფია ადრე არ იყო მეცნიერება, არამედ იყო მეტამეცნიერება, აკვირდებოდა მეცნიერებებს. კი. აი დაახობით ეგრეა ეს, ანუ მედიას აკვირდება და ვიღაცებს როგორია ჩვენ მართლა ინგა გრიგორიაძე კი არ ვლაპარაკობთ კაცო, ან იმაზე რა. ჩვენ ვამბავობთ დაბუნიას. არა, ვინც არის იმაზე ვლაპარაკობთ ზუსტად, იმიტომ რომ ესენი არა, ჩვენ ანუ ზემოდა მედია ზემოდა არაჯებს და არაჯობს. არაჯებს და არაჯობს. მედია სიბინძურეს. კი, ვამხელ. იმიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, მილიონჯერ მითქვამს. ერთი ფეიკი მაინც რომ ეჩვენებინა, ჩვენ ისეთი ენთუზიაზმით ვერ გავაკეთებდით ჩვენ საქმეს. რა თქმა უნდა. შენ რო დუხით დავარდებოდი. მაიცადე. შენ რო თქვი რომ პრომოთ ქუდი მოვიფიქროთო. აი რამე ეგეთი რო იყოს, ანუ ვოჩმენის სლოგანი ხო ის არის ვინ უდარაჯებს და არაჯებს. ვოჩმენი? აა. ხო. ალან. ხო. ალან კომიქსის და მე ფილმის. ხო. ან ვინ უდარაჯებს და არაჯებს, ეგ ის არის რა, ფილოსოფიური კონცეფტი, აი პოლიციას ვინ აკონტროლებს, ან პოლიციის პოლიცია, მედიის მედია და ასე შემდეგ. ხო, რაღაც ეგეთი სტილისის გავაკეთოთ პრომო. ანუ და ეგ იყოს ჩემი ოცნება არის, ჩემს მიერ. ჩემი ოცნება არის ჩემს მიერ, ჩვენს მიერ გაკეთებულ მხილებაზე მოიყვანო ამ ფეიკების ავტორები.
აყურებინო შენ თანდათ და მერე კითხო. აი რა, რა პრეტენზია გაქვს ძმაო? Screen Junkies რო აკეთებს, ხო იცი? ტრეილერს რო აკეთებენ ფილმებზე რა, ზირთად იუმორს რო დაცინიან ფილმში რაღაც ცუდი რაც იყო და მე მოყოთ ხოლმე რეჟისორი. Nu visat să aibă acest tweetironie, nu visat să aibă istorie. Istorie, istorie, mi-i dis cum era, da, ho, ucure, să mă zdeu nevoru, aia, am un producer is brali, cum a galt de aici, ce stăm, arăzi, smak, critică, tu rat. Ho, mai ce întreb, tweetironie, tweetironie, chiar ironie, arăzi, nu mă gata. Ho, ai, ai magalita, ai scogo, microfon, tchelși, asperci, patara, gogo, smara, romu, ide, da, șalor am și ulhor, da, ginahia, romu, ihoano. Filo, vin da, gavala, rato, ihoano. Rato i kitxe, rato ari kitxe nebismer sva. Me rato mi kitxe. Rato ari kitxe ra Valeri Gazaevi. Valeri Gazaevi ar ari tsotskhali. Tsotskhali. I baton ra kai katsi tkvi. Valeri Gazaevis tamashi ar momtsonda. Mere tsneli ro iqo ik Vladi Kavkazis gundis tsevri tsneli iqo da mashinats ar momtsonda i gogom ro kitxas. Ar vitu. Fekhburti naklebia vidre Gazaevi, ogevo. Kho gamorti. Goiți sectema. Al mogli tra, eha ჩვენ. Ეგ მაშინ ძალადობრივი მეთოდებით უნდა გააკეთო. Არა, არ მინდა, მე არ ვსარ გავაკეთე ძალადობრივს. არა, ძალადობრივს რაც გეუბნები, ანუ რეგულაცია უნდა შემოვიდეს, რომ ფეიქი გააკეთო. არა, აი იმ გოგოს, იმ პატარა გოგო მიკროფონი რომ მიუშვირა. ხო. აი კრისტინა პუშაო მიშასკალია გასაგები უარეს წამოაყრანდანეს, მაგრამ ეს გოგო რატო ეკითხება? შალვარამიშვილი ხوار დაგინახია და თუ ესეც მიშას ტელევიზია აქვს. არა, გავიგე, მაგრამ ვინ დაავალა? თვითონ მოუვიდა თავში აზრად რა თქმა უნდა. არა, რა თვითონ, არა. მე ამ დაავალა. რა თქმა უნდა. და იქ ვიღაცებმა მე აკუბარდიამ წამოიღო და არა, აკუბარდიას არ არ ვკითხავ, იმიტომ რომ აზროვნების უნარი არა აქვს, არც ხონია. ფოსტალა არის. ერთუჯრედიანი არსება, ამება. Ravis, kide ravis, meduza, meduza. Arată țignebi cu acțiunea tului, mă. A? Țignebi cu acțiunea tului. Mie mgoni ara. Ai, Grigolia zmeti, a acțiunea tului, șal. Grigolia zmeti, țignia, că e acubardias. Nu, e hakai, ra. Oda, veri gheps, im țignebs. Mara, imax oras, imax oras. Imax oras. Magra, mai morali rari, aricis. Roarșel, bă, tu nu ați șentuis, o dată să ați zugul tip, s-o înmați, schoreba, gagimța, ragigdo. De da, gitira, ăla e. Acubardia, unde ai, am ajuns rasa drodis, ra. A, o. Rasa drodis, sau că sunt motamași, rogoria, ra. Man, იცის ფაქტები. ხო. იცის წლები, თარიღები, გვარები, რა როდის მოხდა, რაღაც ვიკიპედიაში რა. ცოდნის დესაკრალიზაცია. მას არ ჭირდება რომ რა კონდეს წაკითხული, მაგალითად ლერმონტოვი, მაგრამ უნდა იცოს ლერმონტოვი, რომელსაც დაიბადა რომოსოფლში დაიბადა, პერსონაჟს რა ერქვა, ეგენი. ხო, იდეალური რას როის მოთამაში არა. ეგეთი არის აკუბარდია ზუსტად. ხო, ხო, ზუსტად. ანუ ხო, მოკლედ, ეხა ჩვენ თქო რა, ოპოზიციას ერთადერთი, სადაც ხედავს იმ სიურცეს რომ რაიმე ტიპის ისე ბაჭო ბოდიში მინდოდა მეთქვა რომ თეთრი პერანგი გიხდება კარგი ზმანი გაქვს კარგი ზმანი როგორ კარგი ზმანი აგიგდიათ ერთურ კარგი ზმანი გაქვს ნიკა კარგი ზმანი არა რაძერსკი ზმანი გაქვს ნიკა გილოცავ ბაჭო რაძერსკი ზმანი გაქვს გილოცავ აა მადლობა მადლობა დიდი გორნიკა ხოდა მოგა არა მე ამ რო შეიძლება არა იმან უთხრა რომ მე ვერ ვხვდები ხო ეს კომპლიმენტად უნდა მივიღო თუ არაო რა ალბათ არ ჩვევია მიშას კომპლიმენტი არა შენ ისეთი ბანძის მოყვარული ხარო შენ არა მაგადავებს შენგან ზმანზე შეკება პრობლემატური აა შენ ეგრე გადათარგმნე ეგ მე ესე მგონია რომ უყურე ანუ მიშამ რომ მოგრ ნიკა გვარამე საოც ზმანზე კარგს ვერავინ ვერ ეტყვის რა ანუ როგორ გინდა გარდა მიშას ხო მიშა რო გეუნება კარგი ზმანი გაწიო პრობლემაა არა არა უყურე ნიკა გვარამე არ არის ჩეული მაგალითად რომ მე უთხეს რა კარგად გაცვია იმიტომ შეუძლებელი გიჟის მეტი მაგას ვერ ეტყვის ამა რო უთხრა დაეჭდა ხო არ დამცინისო რა ანუ ხო არ მეღადავება რა კარგი რანდაირად რო კარგი ნიკა სტანდარტი რა ეს ზმანი როგორო არო მაგრამ ბაჭო სტორს აბოშალა იმან იცის რომ მიშა სტანდარტი რა არის აი კაი მე მგონი რომ ანტიტრენდები აქვს ნიკა გვარამია იმდათ დახამებული კარგ ჩაცმას იმიტომ უჭირდა მთელი ცხოვრება და მე ფული რო იშოა manager robis და სინამდვილეში სიბინძურეების და დედააფეთქებულობების გავრცელებით იშოვა ფული რა თქმა უნდა მარჯელებს ეგ მარჯელა თამარამ დაუწერა ხო რაღაც რა ეგ მაგარი მაგარი მომი ხო და რა რა დაუწერა რაღაცა დააცინა მარჯელებზე რა სანამ ხო რა ხო მოგლე რას ამობდი რა ანუ ეხა პოზიციის ის ხო მაცადე რო ბიჭო მას გონია რომ მაგ რაცია გადარწმუნებული ისე როგორც გონია რომ ოპერა იცის ისე როგორც გონია რომ ოპერა არის სიმ მუსიკა ზოგადად და კულინარია ოპერასაც ეუნებოდა ჩვენ კაი ოპერა არ გვაქვს
იყო კამათი. Ხო, ანუ არა, ნახემ ან როგორ არის. ვადარიას აღიარებს, რომ ოპერის კარგი მწოდნეა, ლაშა ბუღაძეს აღიარებს, რომ ოპერის კარგი მწოდნეა, მაგრამ მათ მერე შეიძლება რომ ოპერაზეც ილაპარაკოს, მაგრამ ზოგადად მუსიკა მაგრა იცის. გურმანი ხო? გურმანი სერიოზ, აი გორდონ რამზი, ეს ჯეიმი ოლივერი და ნიკა გვარამია რა. მე სამი აბესალომდა ეთერზე თქვა, რომ ცუდი ოპერა არის. ნიცშეზე თქვა, რომ უნიჭო მწერალია. არა, ეს საშუალო დონის მწერალიო, ბიჭო. აია, კაი. და რატო თქვა იცი ნიცშეზე? ბიძინას მოწონს ნიცშე და მე ვიცი რომ ეგეთი ის არის, ანუ ნიცშეს რომ არ მოწონს. არა, ნაცებში ეგრე გავრცელდა რომ არ მოწონს. ვის? ივანიშვილს ნიცშე არ მოწონსო, გავრცელეს ნაცებმა. ხო, მაგრამ ბერას ეხა მოწონს? ბერას სტატუსი დაწერილი. ნიცშეს ციტატით. აო, ნიკა გვარამია, რადგანაც, ანუ ბერას და ბიძინას გამო, ესე იგი. კი და ბიძინას ნუ ერთ-ერთი პროში ნათქვამო, ოღონდ დისკუსია შევედი, ოღონდ გამოჯახს და არტყან და ყველაფერი შეუძლია. სტრუქტურალისტები ევასება, ხო და ვიღაც ეგრე არა. კი, აბა რა, როგორ არა. უკოს ესეთი ცოდნე არის, მე მგონი, გვარამია. უკოისტია. უკისტია. შეგვიძლია რომ დაუძლეთ და ყველაფერი. ხო და რას ვამბობდი, ესე იგი? დარჩები ხო რა ოპოზიციას აქვს ერთადერთი გზა ეხა ამ მომენტისთვის რა რომ ამ საინფორმაციო სივრცეში ამ მედიუმში როგორმე საზოგადოებას წარმოდგენები შეუცვალოს კონკრეტულ სახელმწიფო ინსტიტუტებს ეს ერთი ღა არის დარჩენილი მათი ესეთი იმედი და ხელშესახები გარდამტეხი რაც შეიძლება აღმოჩნდეს იმისთვის რომ არჩევნებამდე არ მივიდეს საქმე არჩევნებში შესაბამისად არ დამარცხდნენ ხო მაგრამ ეს არის ხაჩუნებამდე რომ მივა საქმე ხა არა ხო და ეს არის თქო ერთად შესაბამისად ჩვენ გარდაუვალი ალბათ ქართულ მედიაში არავის არ ვიხილავთ არავის არაფერი ილუზია როა ეს არის ხაჩუნებამდე ეს არის ტიზერი რასაც ჩვენ ხა უყურებთ მე არ მინდა ეს თქო რასაც ჩვენ უყურებთ არის ტიზერი იმის რაც გველის ჩვენ უახლოეს შემდეგ თვეებში არაფერი აგვისტო სექტემბერი ოქტომბერი აპანიკებ აგვისტო სექტემბერი იქნება ოქტომბერი იქნება სალო ანუ აგვისტო არ იქნება აგვისტო დასვენება ესენც დაისვენებენ მეტნაკლებად სექტემბერში განახლდება და სექტემბერში შეხედავენ არა კი კი აი ნახავ თუ გინდა ჭავლი არ გაჩერდა აი ნახავ თუ აგერ შენც ნახავ როგორც ნახე რომ დიანა ტრაპაიძე ტევე პირველზე დაბრუნდა დაბრუნდა მაიც რა არ დაბრუნდა ნუ რა დაბრუნდა დიანა ტრაპაიძეს და დიანა ტრაპაიძემ დაადასტურა რომ დაბრუნდა ტევე პირველზე ამაზე ჩვენ პირდები დიანა და მეგობრებო რომ ცალკე გადაცემას გავაკეთებ მართლა დაბრუნდა ბიჭო შენ ძალიან გულუკია არ მინდა დაჯა რომ ანახოთ არ დავიჯერებ დიანა იყო დიანა იყო ბოლო იმედი ჩემი აი რა უიმედო კაცა რომ დიანა იყო შენ ბოლო იმედი რატო არ უნდა დაბრუნებულიყო დიანა ტრაპაიძე იქა კარგი რა არ მინდა დიანას ლაპარაკი რა აი ვсё ხო და ამ კიდე ვიღაცაებს ხო ხო ან წასვლა რა იყო ან მოსვლა ვიღაცაებს ხო ჯეროდათ ხო კიდე ე ნინო ლომჯარიაზე ჯეროდა რომ არ არსებობს კომენტარს გააკეთებს თქო რაღაცეებზე ხო ვამბობდი ნული კომენტარი არ არსებს არ არსებულის იმაზეც ხო ვამბობდი კაცო ნოდარმელაძის სიუჟეტზე რომ საერთოდ ის მედია ჩეკერები ყველანი დაგმობენ თქო არავის არ დაგმეს ტუნდა ამას ის ეგონა რაღაც ეთობუზიაშვილიო რაღაც განცხადებას გააკეთებს რაღაცეები არის რა კაცო ქუქსის სიმღერა 2000-იანების ბენდი არის ეგეთი ინდი ბენდი გოგოებს ან უყვართ ქუქსი რა და იმანა ნაივს სიმღერა შენი იმია რა ხება სიმღერა. ნაივია რა გასაგებია. ნაივური ხარ. მერტო ჩემო რა ნაივური ხარ. გური. ნაივა სერ. ნაივ. ძერსკის მანი გაქვს ორივეს. ეს რაღაცია რა, ლოფრონენია. კი ბატონო. პოლოა? პოლოს რებრენდინგი ხო მოხდა? გაატარეს. ამას გამეარდა ამას, ამას დაევასა. ეს დიდი ლოგოები რა. ლაკოსტა დაგევასა? კი. გადავიდეთ მოდი ახლა სხვა თემაზე. ოვერსაიზ ლოგოები მარჯელას. შენ ხოლმე ეს რისი საარჩკა? ეს არის მასიმო დუტი. მასიმო დუტი? ლეგიტიმურია. ვაფშე არ არის ლეგიტიმური. ვაფშე მარჯელასთან შედარებით. არა, მარჯელასთან შედარებით არა თქო, მაგრამ ეს ლეგიტიმურია. მე არა ვარ კარგი ზმანი. ზმანი ეგასაკი გამოვერე 20 წლის რო ვიყავი. ანუ ახალგაზრდობაში კი არც მეტევა, მაგრამ ახალგაზრდობაში რაც გვარამია საკდა ბავშვობაში ის ქონდა ახალ ქონდა მე კი ქონდა ზმანებს ბევრ ფულს ყველაზე კაი რა ქონია ყველაფერი ქონდა მე მქონდა ძმაო გეუბნები 91 წლების დასაწყისში როცა საქართველოში არ იყო არაფერი მე მქონდა მომწვანო გრძელი პალტო და თეთრი კაშნი
Broccoli-ით დადიოდი. Მაგარი დეგენერატივი ხავი 22 წლის. Და რაღაცა ფული გავჭერით ჯებმა და იყიდეთ, შევაკერინეთ. Da, ești cu udidesi mihce. Arceon, când am mancat, n-a s-a dat Da, dobit. Ai să te ragați asta. Alto, hoiți, ai odhot, da, tien te levi, da, să documentele pui, arga, că e. Arama. Da, e grato, e coi, e moda și mitoro, mașin hop, ino e bine. Ertel, conda, tu ane pe jaki, am conda, șavi, inspectore, bine, nahde, bine, conda. Hoda, e didi. Ola și pirul bancet, zeu, ca uzu, stai de gzmani. Tu ane pe jaki, șavi, inspectore. Da, moza, tien, și trendy. Imitor, otmozatele mele sunt filisori criminali, cu americul kino. A, naș de oameni. Da, iki da nico, inspiri de buni. Criminali tico inspiri de buni. Dar cu aragatit zali an cargat. Maxosrom. Uamist Thompson ne mita de odne. Otmozatele mele sa carto simulierne, otziane bis. Carto Charwali. America. Ai mera bisus rechlatuia. Sul. Ho. Iset Charwali. Ho da, isara. Ijaki da tetri. Iset tetri aico. Tetri cașne da, tu ane palto. Cool. Da, mă mere dauiki de pe hemze, hipi, raga sa tu da suda. Magram nicas margele mi picio, ani arcemil, ca i nahuan, tu poți să-mi goru, ca treaba tro. Tut ca se iadze, me oarda. Pe hoarda de că tut ca se iadze, gemșto, tu ebi, hoa, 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 Nahondis, Madlova, Ura, Rebestuis.